30 პირდაპირ ეთერში ბრუნდება ენერგეტიკის სამინისტროს დელეგაცია ირანიდან დაბრუნდარი დასრულდება რუსულ, ირანულ და აზერბაიჯანულ მხარეებთან მიმდინარე მოლაპარაკებები და ვისგან მიიღებს ხელისუფლება დამატებითი მოცულობის გაზს. შეიძინს თუ არა ოფიციალური თბილისი ელექტროენერგიას აფხაზეთისთვის და არსებობს თუ არა გრძელვადიანი გეგმა აფხაზეთის ელექტრომომარაგებასთან დაკავშირებით 20-30 შეკითხვებს ენერგეტიკის მინისტრის მოადგილე მარიამ ვალიშვილი უპასუხებს. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვითმედრო. კაპიტან მარიამ, დავიწყოთ საუბარი ირანში გამართული ვიზიტით, როგორია შედეგი? საინტერესოა ორდღიანი ვიზიტის შემდეგ და მიიღებს თუ არა საქართველო სწორედ ირანულ გაზს. მოგესალმებით, პირველ რიგში საკმაოდ მნიშვნელოვანი შეხვედრები შედგა. იცით, რომ ვიცე-პრემიერის პირველი ოფიციალური ვიზიტი იყო ირანის რესპუბლიკაში. შესაბამისად, ყველა ჩვენი კოლეგა სამინისტროებთან იყო შეხვედრა და ბუნებრივი არის, თვითონ შედეგები არის საკმაოდ შთამბეჭდავი იქიდან გამომდინარე, რომ ირანი თვითონ თავისი რესურსებიდან გამომდინარე და თუნდაც იმის გათვალისწინებით, რომ სანქციების მოხსნის, ასე ვთქვათ, პირველი ეტაპი არის, ეხლა საკმაოდ დიდი შესაძლებლობები აქვს ამ ქვეყანას და ბუნებრივი არის, რომ მთელი მსოფლიო ცდილობს ორმხრივ ფორმატში დაარეგულიროს ურთიერთობა ამ ქვეყანასთან, იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, ორმხრივ ფორმატში სარგებლიანობა ნახოს. ბუნებრივია, საქართველო არის რეგიონში და ყველაზე პირველმა, თუ არა ასე ვთქვათ, ერთ-ერთმა წამყვანმა ქვეყანამ უნდა მოსინჯოს ყველა ის შესაძლებლობები, და რომელიც გააჩნია ჩვენ ორმხრივ ურთიერთობას. ბუნებრივი არის ენერგეტიკული თვალსაზრისით, ეს არის ძირითადი ხაზი, რომელიც ძალიან საინტერესო არის ირანთან სხვადასხვა თემებთან ერთად, და ბუნებრივი არის, ასევე ვსაუბრობთ ჩვენ სამუშაო რეჟიმში უკვე, ასე ვთქვათ, ჩავერთეთ ამ პროცესებში, მოლაპარაკებებში, თუ როგორ შეიძლება ენერგეტიკული უსაფრთხოების გამოწვევები, რომელიც საქართველოს გააჩნია, ვთქვათ, მოგვარებული იყოს და დარეგულირებული ნაწილობრივ, მათ შორის როგორც ალტერნატივა ირანთან დაკავშირებით. ამასთან დაკავშირებით, ბუნებრივია, რა მოცულობის ბუნებრივი აირის მიღებაზე მიდის ირანთან საუბარი? ეს არის ალბათ ერთ-ერთი მთავარი საკითხი წინა მოლაპარაკების გათვალისწინებით. რა შედეგს ელოდება ქართული მხარე? მე ვიტყოდი, რომ საკმაოდ საწყის ეტაპზე ვიმყოფებით ახლა ირანთან ამ მიმართულებით საუბრის ფარგლებში. იქიდან გამომდინარე, რომ ირანს უშუალოდ საზღვარი ჩვენთან არ აქვს. შესაბამისად, არის გარკვეული, ასე ვთქვათ, ჩვენი მეზობელ ქვეყნებთან სატრანზიტო ფუნქციის შეთავსების თემაც ასევე, იმიტომ რომ ინფრასტრუქტურა, რომელიც ტექნიკური შესაძლებლობების თვალსაზრისით არის შესაძლებელი, პლუს ამის არის კომერციული საკითხები, რომელიც ასევე გასათვალისწინებელი უნდა იყოს, როდესაც გადაწყვეტილება იქნება მიღებული. ძალიან პირველად ეტაპზე ვიმყოფებით ამ დეტალების შეფასების თვალსაზრისით, თუმცა კიდევ ერთხელ დადასტურდა ირანული მხარიდან იმის შესაძლებლობა, რომ მაგალითად სომხეთში მიწოდება დღეს ხორციელდება 1 მილიონი კუბური მეტრის ოდენობით დღეში და მათ პრაქტიკულად შეუძლიათ გახუთმაგება ამ მოცულობის, ანუ 5 მილიონამდე მიწოდება მილსადენით, რომელიც ბუნებრივია შემდეგ უკვე სატრანზიტო როლის თვალსაზრისით სომხეთი არის საინტერესო, როგორც ელექტრონიკის, ასევე ბუნებრივი გაზის თვალსაზრისით, ასევე აზერბაიჯანი, რომელსაც გააჩნია ასევე ინფრასტრუქტურა დამაკავშირებელი ირანთან. და სწორედ ეხლა სამუშაო ჯგუფები იმყოფებიან იმ საწყის ეტაპზე, რომელიც თვალისწინებს აი ამ ტექნიკური შესაძლებლობების შესწავლას. ჩვენი ინტერესი ძალიან მრავალმხრივი არის, მე ვიტყოდი, ეს მარტო ორმხრივ ფორმატს არ მოიცავს, იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ ირანი არის რეგიონში და ერთ-ერთი მსხვილი რესურსის მქონე ენერგეტიკული, ასე ვთქვათ, წყაროს წარმოადგენს, და ბუნებრივი არის, როდესაც ვლაპარაკობთ ჩვენ ენერგეტიკული დერეფნის განვითარებაზე საქართველოს გავლით, როგორც სატრანზიტო ქვეყანა და დასავლეთის ბაზრებისთვის იმ ენერგომატარებლების მიწოდებისას, რომელთაც გამოირჩევა ჩვენი რეგიონი, სიმდედით გამოირჩევა კასპიის რეგიონი და მათ შორის ირანი, ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ აი ეს, ასე ვთქვათ, გრძელვადიან სტრატეგიულ ხედვაში ეს იყოს გათვალისწინებული. ყველა ქვეყანა ჩვენ სამეზობლოში ძალიან მჭიდრო ურთიერთობას გეგმავს ირანთან და ბუნებრივია, ეს იმერთობლივი რეგიონალური ძალისხმევით მნიშვნელოვანი იქნება, რომ ირანი დაინტერესდეს აი ამ მარშრუტით და ევროპისკენ მიმართულებით, რომელიც ასევე შეიძლება საინტერესო იყოს ბრიუსელისთვის, რომელიც ენერგეტიკული რესურსების თვალსაზრისით ცდილობს დივერსიფიცირებას, ალტერნატიული წყაროების მოძიებას გრძელვადიან პერსპექტივაში უსაფრთხოების ტრანზიტად იქცეს სამეზობლოში. რასაკვირველია, რომელსაც ტრანზიტის თვალსაზრისით ჩვენი როლი ძალიან მნიშვნელოვანი არის და ამავდროულად ბუნებრივი ამას მოყვება გაზის რესურსებზე ხელმისაწვდომა, რომელიც ასევე ემსახურება ენერგეტიკულ უსაფრთხოებას ჩვენი ქვეყნის. ტექნიკურ ნაწილს საუბრობთ დაუბრუნდებით, ქალბატონო მარიამ, მანამდე უნდა გეკითხოთ ისე მოცულობასთან დაკავშირებით, იგივე ირანული მედია ავრცელებს ინფორმაციას, რომ ირანულ მხარესთან მოლაპარაკება მიდიოდა 200 მილიონი კუბური მეტრ ბუნებრივ აირზე და მის შეძენაზე. ეს მოცულობა, ვთქვათ, რამდენად საკმარისია იმ არსებული დეფიციტის აღმოსაფხვრელად?
მე ვიტყოდი რომ დეფიციტი ამ შემთხვევაში ჩვენ ვლაპარაკობთ სეზონურ დეფიციტზე, სეზონური დეფიციტი რუსული გაზის გარეშე. თორე როდესაც რუსულ გაზი არის ლაპარაკი, დეფიციტი არ ყოფილა, იმიტომ რომ ის დეფიციტი სწორედაც ივსებოდა ზამთრის პერიოდში რუსული გაზით, რომელიც სატრანზიტო ასე ვთქვათ გადასახადის სახით რჩებოდა საქართველოს. ლაპარაკი არის იმაზე, რომ გრძელვადიან ამ პერსპექტივაში, როდესაც ყოველწლიურად რამოდენიმე ათეული მილიონით იზრდება საქართველოს მოხმარება, გრძელვადიანად რამდენად შესაძლებელი არის, როგორც სხვა ბაზრები ეძებენ და დამატებით წყაროებს მათ ენერგეტიკულ უსაფრთხოებას უზრუნველყოფისთვის, ანალოგიური ფუნქცია ექნება ირანს. მე ვიტყოდი რომ როგორც კერძო სტრუქტურები, ასევე სახელმწიფო არ არის შეზღუდული კონდეს ურთიერთობა ირანთან მოწოდების, გაზის მოწოდების თვალსაზრისით, იმიტომ რომ ეს სექტორი არის დერეგულირებული, კომერციული მიმართულება მოგეხსენებათ და ბუნებრივია ის თუ მიმწოდებელი და მომხმარებელი ამ შემთხვევაში სასურველ კომერციულ შეთავაზებას მიიღებს, შედგება შეთანხმება. თუ ეს შეთავაზება არ იქნება კომერციულად მისაღები, ბუნებრივია არ იქნება არც შეთანხმება. რაც შეეხება საქართველოს სახელმწიფოს, ჯერ გადაწყვეტილი არ აქვს იქიდან ასე ვთქვათ ირანიდან გაზის მიღების გადაწყვეტილება მიღებული არ აქვს. ჩვენ გვაქვს სხვა პრიორიტეტები, ჩვენი სტრატეგიული მოკავშირე ამ შემთხვევაში არის გაზის მოწოდების თვალსაზრისით აზერბაიჯანი და პირველი საუბრები, ასე ვთქვათ, პირველი ალტერნატივა ბუნებრივია არის აზერბაიჯანი. თუ როგორც ფასის თვალსაზრისით, ასევე მოცულობების დაკმაყოფილების თვალსაზრისით ვერ მოხდება რუსული, ვერ მოხდება აზერბაიჯანული რესურსის ასე ვთქვათ ათვისება სრულად, როგორც ეს ჩვენ ბაზარში ჭირდება, ბუნებრივია ის როგორც დამატებითი შესაძლებლობები განიხილება. თუმცა კომერციულ სექტორს თავისუფლება აქვს ისაუბროს ირანთან მათი კომერციული შეხედულებებიდან გამომდინარე. რადგან ვიზიტით იმყოფებოდით ირანში, მე ისე ირანს დაუბრუნდები ამ შემთხვევაში და შემდეგ აზერბაიჯანს. როდესაც ტექნიკურ მხარეზე ვსაუბრობ და იგივე მიწოდების თვალსაზრისით, არსებობს კიდევ ერთი გზა თანამშრომლობის, ეს არის ირანი, საქართველო, რუსეთი და სომხეთი შორის. ხო? ამაზე საუბრობდა საქართველოში ირანის ელჩი. ასეთ პირობებში ვთქვათ, თუ მოლაპარაკების პროცესში იქნება ჩართული ისევ რუსული მხარე. აქ საუბარი ბუნებრივ აირზე არ ყოფილა. თქვენ იცით, რომ რამოდენიმე რაღაცა პერიოდის ელექტროენერგიის თვალსაზრისით არის საუბარი. მოგეხსენებათ, რომ ჩვენ რეგიონში კავშირები გვაქვს ელექტროენერგიის თვალსაზრისით, გადამცემი ხაზები დაკავშირებული ვართ ყველა მეზობელ ქვეყანასთან და პრაქტიკულად ეხლაც ვახორციელებთ მაგალითად ტრანზიტს აზერბაიჯანიდან თურქეთში, ტრანზიტს რუსეთიდან სომხეთში. ანუ საკმაოდ, ასე ვთქვათ, კარგი ენერგეტიკული, ელექტროენერგეტიკული კავშირები გვაქვს მეზობელ ქვეყნებთან და ბუნებრივ არის, როდესაც საუბრობთ ელექტროენერგიის გაცვლაზე, იმპორტ ექსპორტზე, ანუ სასაზღვრო ვაჭრობაზე, ბუნებრივი არის ირანი ამ შემთხვევაში არის საკმაოდ მნიშვნელოვანი კონტრიბუტორი აი ამ ურთიერთობების და ოთხმხრივი ხელშეკრულება გაფორმდა იმისთვის, რომ უფრო ასე ვთქვათ, ოპერატიული მართვის თვალსაზრისით ელექტროსისტემების ფუნქციონირების გამოჯობესების კუთხით აუცილებელი არის ამ ოთხი ქვეყნის ურთიერთობა ელექტროენერგეტიკის მიმართულებით ოპტიმიზირებული მართვის თვალსაზრისით. რა შეიძლება ისე ირანულ გაზს და მის ფასს რომ დაუბრუნდეთ, რადიო თავისუფლებასთან ინტერვიუში განაცხადეთ, რომ ირანული გაზის მიღება საზრიმ შემთხვევაში შეექვს თუ ის რუსულ და აზერბაიჯანულ გაზზე იაფი იქნება. თუ შეგიძლიათ გითხრათ ამ ეტაპზე, მოლაპარაკების ამ ეტაპზე, ყოველ შემთხვევაში რა ინფორმაციას გაქვთ რა გასცი ირანული გაზი? მე ვიტყოდი რომ ირანული გაზი დღევანდელი შემოთავაზებით რაც გაჟღერდა ყოველ შემთხვევაში არის უფრო ძვირი ვიდრე აზერბაიჯანული და რუსული. შესაბამისად ეს მოცემულობა რჩება, თუმცა და ბუნებრივია ის იცვლება დინამიკა ფასებისა. თქვენ იცით, რომ ზოგადად მსოფლიოში გაზის ფასი არის მიბული ნავთობის ფასზე და ბუნებრივია ის იცვლება გარკვეულწილად დამოკიდებული არის, დიდწილად დამოკიდებული არის ნავთობის ფასებზე. ამიტომ ჩვენ გვაქვს იმედი, რომ მას შემდეგ, რაც ირანული პროდუქტი ამ შემთხვევაში ბუნებრივი აირი უფრო გახდება საერთაშორისო პროდუქტი, ამ შემთხვევაში ის ასახვა დინამიკა ბაზარზე, რაც იქნება, ასევე შეეხება ირანულ გაზს და უფრო რაციონალური იქნება უკვე შემდგომ ეტაპზე ამ კომერციული დეტალების განხილვა. ქალბატონ მარიამ, ირანის ელჩი საუბრობდა, რომ შესაძლებელია საქართველოს თვალსაზრისით და ირანს შორის გარკვეულწილად ბარტერიც კი გაფორმდეს, ან ბარტერზეც კი იყოს საუბარი, ანუ ჩვენ მივაწვით მათ წყალს, ისინი მოგვაწვდიან გაზს. განიხილება თუ არა ეს ვარიანტი? წყალი და გაზი რამდენად თავსებადი პროდუქტი არის, ცოტა შორს ვარ მე ამ შეხედულებისგან, მაგრამ ბუნებრივი არის ის, რომ ჩვენ ვართ გარკვეული ბუნებრივი რესურსებით მდიდარი, ირანი არის თავისი რესურსებით მდიდარი. არა, ყოველ შემთხვევაში ამ ვიზიტის ფარგლებში ნამდვილად ამ ტიპის ბარტერზე საუბარი არ ყოფილა, თუმცა ცალკეულად როგორც პროდუქტი ირანს, როგორც წყალმცირ ქვეყანას, ბუნებრივი არის აინტერესებს მტკნარი წყლის რესურსის შესაძლებლობები საქართველოში და ჩვენ გვაინტერესებს ბუნებრივი. ექსპორტი მინერალური წყლის და ასე ვთქვათ წყაროს წყლების ისედაც ხორციელდება და თუ ამის ამაში დაინტერესებას ხედავს ირანზე, ამას არ ნამდვილად ამაზე საუბრები არ ყოფილა, იმიტომ რომ მით უმეტეს ბარტერის ფორმატში ეს
გასაგებია. დღეს მინისტრმა განაცხადა, რომ შესაძლოა რუსული გაზის დამატებით მოცულობის შესყიდვა აღარ დაგვჭირდეს დღეს, რადგან სოკართან მიმდინარეობს მოლაპარაკება, რაზეც თქვენც ისაუბრებთ ნაწილობრივ. თუმცა აქამდე ქალბატონ მარიამ საუბარი იყო, რომ აზერბაიჯანს ტექნიკურად იმაზე მეტი მოცულობის გაზის მოწოდება არ შეეძლო, ვიდრე გვაწვდის დღეს. ამასთან დაკავშირებით განცხადებები გვახსოვს. საინტერესოა, რა შეიცვალა მას შემდეგ? ძალიან კარგი არის, მე ვფიქრობ, რომ ეს საუბრები დაიწყო, იმიტომ რომ გარკვეული მოცემულობები შეიცვალა და ძალიან დინამიური არის მოლაპარაკების პროცესი. კონკრეტულად მოგახსენებთ, რომ სულ რამოდენიმე დღის წინ სოკარმა განაცხადა, რომ მათ შეცვალეს, ასე ვთქვათ, მოწოდების გრაფიკი. ამ შემთხვევაში ლაპარაკი არის სამხრეთ კავკასიურ მილსადენზე, რომელიც ხელშეკრულების ფორმატში საკმაოდ მკაცრად განსაზღვრავს მოწოდების ტექნიკურ პირობებს. აქედან გამომდინარე, მათ შეცვალეს მიდგომა და ზამთრის სეზონზე უფრო მეტი მოცულობის, ყოველდღიური მოცულობების მოწოდების გადაწყვეტილება მიიღეს, რომელსაც რამოდენიმე ხანია ჩვენ ვაყენებდით დღის წესრიგში, მაგრამ საბოლოო ჯამში კარგი არის, რომ ეს გადაწყვეტილება იყო მიღებული და 200,000 კუბური მეტრით ყოველდღიური მოწოდება სამხრეთ კავკასიური მილსადენიდან, ეგრეთ წოდებული შახტენიზის მილსადენიდან გაიზარდა, თუმცა სრულად ბუნებრივ არის იმ სეზონური დეფიციტის შევსება ვერ ხდება და საუბრები ასევე გრძელდება, იმიტომ რომ ლაპარაკი არის კიდევ უფრო ოპტიმიზირებაზე ამ მოწოდების, თუ ეს შეთანხმება შედგება და ზამთარ-ზაფხულის სეზონური დისბალანსის კომპენსირება, დაბალანსება მოხდება სწორედ ანალოგიური ტიპის გადაწყვეტილებით, ოღონდ უფრო მასშტაბურით, ბუნებრივ არის ეს მნიშვნელოვნად გაუმჯობესებს მოწოდების სტრუქტურას და ბუნებრივ არის კიდევ უფრო მეტი რესურსის მიღება შეგვეძლება აზერბაიჯანიდან. მოლაპარაკების გაცილებით ადრე დაწყება. ეს მოლაპარაკებები დიდი ხანია მიმდინარეობს თვითონ კონსორციუმთან. უბრალოდ ეს არის გრძელვადიანი ხელშეკრულებები, არის ჩართული თურქეთი, რომელიც იღებს ასევე ამ მილსადენიდან გაზს და ეს არის ძალიან, ასე ვთქვათ, კომპლექსური ხელშეკრულების ნაწილი, რომლის მცირედით მოდიფიცირება ზეპირი შეთანხმების ნაწილზე მოხდა, თუმცა ეს კონტრაქტუალურად არ, ასე ვთქვათ, შეცვლილა და იმედი გვაქვს, რომ ეს დინამიკა გაგრძელდება და ჩვენ გვექნება აი ამ მოცულობების მოწოდების სეზონურობის გათვალისწინებით რაღაც მოდიფიცირებების შეტანა ასე. ნუ მოლაპარაკების დაწყება აუცილებლად უნდა კითხოთ, მაინტერესებს, არის თუ არა რაიმე კავშირში იგივე ოპოზიციის გამოსვლებთან, მათ ვთქვათ კომენტარებთან და მათ აქციასთან, არა გასპრომს. გასპრომის ნაწილში ეს, მე ვფიქრობ, რომ ცოტა, ასე ვთქვათ, მწვავედ იყო დასმული, იმიტომ რომ ფაქტი არის ის, რომ გასპრომს როგორც კომპანიას არ აქვს კარგი რეპუტაცია და მის, ასე ვთქვათ, მსუბუქ ძალაუფლებაზე და გარკვეულ პოლიტიკურ კონტაქტებზე და გავლენებზე აქვს ესეთი რეპუტაცია, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში ჩვენ არასოდეს არ გაგვიცხადებია, რომ გასპრომთან იგეგმება სტრატეგიული გრძელვადიანი თანამშრომლობის აგება და ამისი დანერგვა. ეს არის მხოლოდ ტექნიკური ტიპის მოლაპარაკებები იმ სატრანზიტო ფუნქციის შესრულების ფორმატში, რომელსაც დღეს საქართველო როგორც მომსახურების სახით უწევს სომხეთს ტრანზიტის მიმართულებით. ანუ იცით, რომ სომხეთს სხვა მომარაგება არ აქვს გაზის მომარაგება გარდა რუსული გაზით მომარაგების და შესაბამისად ეს იყო უფრო ტექნიკური მონახაზი და ბუნებრივია კითხვის ნიშნის ქვეშ დადგება, თუ მოხდება სატრანზიტო ანაზღაურებაზე გადასვლა უკვე ფულად ანაზღაურების ფორმატში, მაშინ ის მოცულობა, რომელსაც ვიღებდით 200-220 მილიონის ფორმატში ყოველწლიურად, საიდან მოხდება ამ მოცულობების მიღება და შევსება. ამან ბუნებრივია ის დააჩქარა მოლაპარაკებების და უფრო დინამიურ რეჟიმში გადაიყვანა მოლაპარაკებები სოკართან და შედეგი უკვე არსებობს იმასთან დაკავშირებით, რომ გარკვეული მოდიფიცირებები იმ სტანდარტულ სქემასთან მიმართებაში მოხდა და კიდევ გრძელდება კონსულტაციები სოკართან იმისთვის, რომ სრულად მაქსიმალურად იყოს ის გამოწვევები დაბალანსებული, რომელიც დღეს გაზმომარაგების უსაფრთხოებას და უწყვეტობას გააჩნია საქართველოს. ეს რაც შეეხება სოკართან მიმდინარე მოლაპარაკებებს, რაც შეეხება გაზპრომს, რომ დაუბრუნდეთ ისე, ანუ გაზპრომთან მოლაპარაკებების გაგრძელება იგეგმება თუ არა თქვენი მხრიდან, თუ ეს თქვა დამოკიდებულია იმაზე, თუ რა შედეგი დასრულდება მოლაპარაკებების? გაზპრომთან ლაპარაკებები არ დასრულდება, მე მინდა გითხრათ, იმიტომ რომ გაზპრომი არაპირებს სომხეთის ტრანზიტის შეწყვეტას. იქიდან გამომდინარე, რომ სომხეთს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არ გააჩნია ალტერნატივა, ამიტომ მას ყოველთვის დაჭირდება საქართველოს სატრანზიტო მომსახურება და ეს ყოველთვის იქნება ჩვენს შორის მოლაპარაკებების საგანი. ერთწლიან ხელშეკრულების ფორმატში მიმდინარეობს მოლაპარაკება და სანამ შეთანხმება არ იქნება მიღწეული, ბუნებრივია, ჩვენ ყოველთვის მოგვიწევს გაზპრომთან მაგედასთან დაშდომა სწორედ ამ მომსახურების, ანაზღაურების და ტექნიკური დეტალების განხილვის თვალსაზრისით. თუ გაზპრომთან გაგრძელდა მოლაპარაკება, მოლაპარაკების საგან საინტერესო, ანუ რა წარმოადგენს? მინისტრი საუბრობდა გაზპრომის მხრიდან გარკვეულ ერთგვარ შანტაჟზეც. გაზპრომს სურს თანხა გადაგვეხადოს, ანუ ტრანზიტის ანაცვლოდ, სწორედ ეს პირობა არის ამ დრომდე ძალაში, თუ თქვათ გაჩნდა გარკვეული სხვა დეტალი?
Gazpromik ideve tchalvi meori uprom aqenebs jer kidev aqenebs ayam saqitxs da soret molaparakebebi am mimartulebit mimdinareobs da ardasrulebula. Kerzot praktika rats aris saertashoriso naturi danazghaureba praktikulad arsad ar xteba msoplioshi, magram es iqo shetanxeba romelits chventvis iqo misagebi im momentistvis rotsa es daido da bunebrivi aris qovelzilul formatshi amaze molaparakebebi mimdinareobda da albat momavalshits gagrzeldeba ikidan gamindare rom tranzitis shetqodas aravin arapirebs. Ამიტომ ის საკითხი დღის წესრიგში, რომელიც დააყენა გასპრომ ექსპორტმა, რომელიც არის ამ შემთხვევაში ჩვენგან ამ სატრანზიტო მომსახურების მყიდველი, ითხოვს მონეტიზებულ ფორმატში გადასვლას, რაც არის საერთაშორისო პრაქტიკა, თუმცა ჩვენ პრინციპულად წინააღმდეგობა ამასთან დაკავშირებით არ გვაქვს, დამოკიდებული არის იმ სარგებლიანობაზე, რომელსაც მიიღებს საქართველო. ყოველ შემთხვევაში პირველადი შემოთავაზებები, რომელიც იყო, ეს არ იყო ჩვენთვის მისაღები, აბსოლუტურ გამოხატულებაში თანხაზე მაქვს საუბარი, მიმდინარეობს მოლაპარაკება, გარკვეული პროგრესი ამ მიმართულებით არის, თუმცა საბოლოო შეთანხმება ჯერჯერობით მიღწეული არ არის. გაბატონ მარიამ, კიდევ ერთი საკითხი, ეს არის აფხაზეთის ელექტროენერგიის შეძენა. რამდენიმე დღეს წინ თქვენ განაცხადეთ, რომ ქართული მხარე აღარ აპირებს აფხაზეთისთვის ელექტროენერგიის შეძენას, მოგვიანებით უკვე მინისტრმა განაცხადა, რომ ეს სწორედ ასე გაგრძელდება და ქართული მხარე შეიძენს ელექტროენერგიას აფხაზეთისთვის, ხომ? რამდენიმე მიხსოვს. არის ეს პოლიტიკური გადაწყვეტილება, როგორ? მე გეტყვით, რომ ჩემი განცხადება მიბმული იყო იმ კითხვას, რომელიც შეეხებოდა გრძელვადიან პერსპექტივაში, რამდენად ეს არის ის, ასე ვთქვათ, სტრატეგია, რომელსაც საქართველო მიყვება. იქიდან გამომდინარე, ყოველწლიურად აფხაზეთი სულ უფრო და მეტ ელექტროენერგიას მოიხმარს და ბუნებრივი არის ენგურჰესის და ვარდუნჰესის რესურსი, რომელიც უშუალოდ მიბმული იყო აფხაზეთის მოხმარების დაკმაყოფილებაზე, საკმარისი უკვე აღარ არის. და კითხვა არის ასეთი, რომ რამდენად კიდევ დამატებით ინვესტიციები არის განსახორცელებელი იმისთვის, რომ აფხაზეთის მოთხოვნას ფეხდაფეხ მიყვეს ის რესურსი, რომელიც ემსახურებოდა აფხაზეთის ელექტრომომარაგებას. ბუნებრივი არის ამისი უსასრულოდ გაგრძელება არის წარმოუდგენელი და აბსოლუტურად მიუღებელი. ამიტომ ჩემი კომენტარი სწორედ შეეხებოდა იმას, რომ სტრატეგიულად ეს ესე ვერ მოხდება ვერანაირად და ამისთვის არის სხვა ღონისძიებები დასაგემები და გასაკეთებელი. რაც შეეხება იმ მოკლევადიან გადაწყვეტილებას, რომელიც დღეს ბატონმა პრემიერ-მინისტრმა გააჟღერა, ეს არის განსაკუთრებულ მდგომარეობაში მიღებული გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ფაქტობრივად იგივე ჰიდროლოგიური თვალსაზრისით საკმაოდ მძიმე მდგომარეობა შეიქმნა ძვრის წყალსაცავში და დონე არის ძალიან დაბალი და რეალურად დადგა აფხაზეთის მოსახლეობა მისაშიშროების წინააღმდეგ, საშიშროების წინაშე, რომ საერთოდ არ იყოს ელექტრომომარაგება, მხოლოდ რამოდენიმე დღის რესურსი იყო დარჩენილი. აქედან გამომდინარე გარკვეული კონსულტაციების და იმ შესაძლებლობების ფარგლებში, რომელიც და ამასთანავე პოლიტიკური გადაწყვეტილების მოტივაციით და იმ პასუხისგებლობის გაზიარებით, რომელიც არსებობს ხელისუფლებაში, იქნა მიღებული გადაწყვეტილება მოკლევადიან პერსპექტივაში ასეთი სახით მოხდეს საკითხის გადაჭრა, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს გრძელვადიანში საკმაოდ რთული თემა არის, იქიდან გამომდინარე, რომ თვითონ ენგურს, როგორც ჰიდრონაგებობა, სჭირდება ძალიან დიდი ინვესტიცია, რეაბილიტაციები არის საჭირო, გვირაბის რემონტისთვის გასაჩერებელი არის რამოდენიმე თვით ენგური, სწორედ ეს არის ის კომპლექსური ღონისძიებები, რომელიც მრავალმხრივ ფორმატში უნდა იყოს მოგვარებული და მოლაპარაკებული, თორე წინააღმდეგ შემთხვევაში ამას კიდევ უფრო მეტი სერიოზული პრობლემის მოტანა შეიძლება განაპირობოს და ამიტომ ეს არის ძალიან კომპლექსური საკითხი, რომელზეც სამუშაო ჯგუფები აუცილებლად კეთილი ხარები არის აფხაზეთი თუ კიდევ სხვა ჯგუფი? მე ვიტყოდი, რომ ჩვენ ორმხრივ ფორმატში ვსაუბრობთ აფხაზებთან. ეს არის ძალიან ტექნიკური საკითხები და ყოველთვის ხდება, როდესაც არის გარკვეული რეჟიმების ტექნიკური საკითხების რემონტების და ასეთი თემები, იმიტომ რომ ჩვენ გეგმავთ ამას ყოველწლიურად. იქიდან გამომდინარე, თუ იმის გათვალისწინებით, რომ აფხაზეთ სხვა ელექტრომომარაგების წყარო არ გააჩნია, ამიტომ ეს ყველაფერი უნდა იყოს გათვალისწინებული. სამუშაოები რა დროს ჩატარდება, როდის გაჩერდება, რა მოცულობა იქნება, ეს არის სამუშაო პროცესი, რომელსაც ჩვენ თავს არ ვარიდებთ და ძალიან მუშა, ესე ვთქვათ, პრაგმატულ ფორმატში ვახორცლებთ მათთან მოლაპარაკებებს, შეთანხმებას, გარკვეულ კონსულტაციებს სამუშაო ფორმატში. ბუნებრივი არის ფორმალურად ამისი გაფორმალურებას ვერ განვახორცლებთ, იმიტომ რომ ჩვენ ლეგიტიმაციას უყურებთ საერთაშორისო, ასე ვთქვათ, ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ კანონმდებლობა გარკვეულწილად გზღუდავს, რომ ფორმალური მოლაპარაკებები იყოს და მას არც ვაპირებთ. უბრალოდ არის გარკვეული ამოცანა, რომელსაც ჩვენ ვემსახურებით და ეს არის სუფთა ენერგეტიკული ტექნიკური ხასიათის. იქიდან გამომდინარე, რამ მდგომარეობაც წლების განმავლობაში ამ მიმართულებით არსებობს. და ჩვენი საუბრის ბოლოს ენერგეტიკა და ეკონომიკის მინისტრი აცხადებს, რომ ყაზახური მხარე უნდა დაბრუნდეს ყაზტრანსგაზის მენეჯმენტში. თუ შედგა მოლაპარაკება და თუ შედგა, რა თქმა უნდა, ამ ტიპის, თქვა, შეთანხმება, არის სანაცვლოდ საინტერესო, ამას იქიდან გამომდინარე გეკითხებით, რომ რამდენადაც მახსოვს ამ კომპანიას ყაზტრანსგა საკმაოდ სოლიდური დავალიანება ჰქონდა.
Qastransgazis როგორც გამონაწილებელი კომპანიის ფინანსური მდგომარეობა ნამდვილად სახარბიელო არ არის. ეს წლების განმავლობაში ასე ვთქვათ, ეს იყო ფაქტი, იმიტომ რომ ძალიან დიდი დანაკარგები იყო თვითონ ყაზახური მენეჯმენტის არსებობის პირობებში, ძალიან დიდი იყო დანაკარგები, ფინანსური ხარჯები და ბუნებრივი არის ამან გარკვეულწილად გამოიწვია იმ დროს უკვე 2009 წელს თუ არ ვცდები სპეციალური მართვის შეყვანა, მართვის შეყვანა კომპანიაში. ბუნებრივი არის ჩვენ აქციონერად ყავს ისევ ყაზახური მხარე და ძალიან დიდი სურვილი არ ძალიან მაღალ დონეზე იყო გამოხატული არაერთხელ ხელისუფლების მხრიდან რომ ჩვენ მზად ვართ მოლაპარაკების მაგიდასთან დავჯდეთ ყაზახურ მხარესთან, გარკვეული წინაპირობები ბუნებრივია ყაზახურ მხარეს გააჩნია და აყენებს ამ წინაპირობებს იმისთვის რომ მისი ინვესტიცია იყოს დაცული და ორმხრივად დაინტერესებული ვართ ამ კომპანიის ასე ვთქვათ სტაბილურ ფუნქციონირებაში იმისთვის რომ ჩვენ თანამოქალაქეებს ამ შემთხვევაში თბილისის მოსახლეობას და თბილისის მომხარებელს ჰქონდეს გრძელვადიან პერსპექტივაში ხარისხიანი მომსახურება, ჰქონდეს უწყვეტი გაზმომარაგება და სწორედ აი ამ ამოცანის თვალსაზრისით ჩვენ ფიქრობთ, რომ ყაზახური მენეჯმენტის დაბრუნება არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ კომპანიაში უნდა დაბრუნდეს პატრონი და მიხედოს განახორციელოს ინვესტიციები და მიიღება მათ დაბრუნება კომპანიაში. ეს არის მოლაპარაკებების თემა, იმიტომ რომ საუბარი არის გარკვეულ გრძელვადიან საინვესტიციო გეგმაზე, არის ფინანსური პარამეტრები, რომელიც გარკვეულწილად დათვლილი და შეფასებული უნდა იყოს. ეს მოლაპარაკება საკმაოდ დიდი ხანია რაც მემდინარეობს. რასაკვირველია, არის ვალების თემა, იმიტომ რომ ამ ვალებთან დაკავშირებით მხარეებმა, როგორც ყაზახურ მხარეს, ასევე ქართულ მხარესაც აქვს ყასტრანსგაზ, როგორც კომპანიას, ადგილობრივ კომპანიას აქვს დავალიანება, როგორც ყაზახური მხარის მიმართ, ასევე ქართული მხარის მიმართ და ბუნებრივი გარკვეულ რესტრუქტურიზაციის გრაფიკებზე არის აქ ლაპარაკი, რომ გარკვეულ შეღავათი მიეცეს კომპანიას ამ ვალების მომსახურების. ამიტომ საკმაოდ კომპლექსური თემა არის, თუმცა მოხარული ვართ ის, რომ ყაზახური მხარე დაინტერესებული არის შეინარჩუნოს ინვესტიციები ქვეყანაში, შეინარჩუნოს აქტივები და სრულუფლებიანად ჩაერთოს ამ აქტივების მართვაში. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ დაგვითმეთ, რომ 20-30 შეკითხვებს მარიამ ვალიშვილი პასუხობდა. ახლა რეკლამის შემდეგ თბილისის მერის მოადგილე ასევე 20-30-ში დაგველოდეთ.